I'm sad and blue, cause I can't do the boogaloo. I'm lost and lost, can't do my thing, and that's why I sing. Gimme that day. Ceu deba Mihail Saakashvili's priat sarpiani viziti Singapurshi. Ik chveni prezidenti etsnoba adgilobriv kanomdeblobas da salobs karates. Karate, ჩვენი გადარჩენის ერთადერთი შანსია. Მე გამოდივარ წინადადებით, რომ 6 თვიდან ბავშვებს უნდა ვასწავლოთ კარატე და ყველა პენსიონერს უნდა დაურიგოთ ნუჩაგო. მე ბავშვობაში ბიჭებს დავა. ეს ნუშაში და შენი ნავთო ბიზნესიც მოგიგემ. მორჩა და გათოვდა. ქესტუმ მეთქი. გასაგებია ხო? Дохуре, роудродру смути сескать. А, армелу, дит в тауруми севребо, а? А, амасадари, сверакобалия? Рату барари статвирзе? Бразилия шия, урти эрту бебис касагрмаве блат. Да, Ганва Хельзи Садра. Мексика Шио. Пати Марта Уплебе без дацвис Сайрта Шориса симпозиумзе. Хо. Мокали Дахче! Мокали! Миди! Ардаинто! Мокали! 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 Миди! Хули Максон Зададе Були Шечма! Шашкини садра არის. Чემი ერთგული შაშკინი? Ა? Хм, სად იქნება? Царჩინებული მოსავლეები საერთაშორისო ოლიმპიადაზე ყავს წაყვანილი. Ახლა შეწერი და კარები გაახე. თქვენ კიდე 1000-ზე იდგებით. გასაგებია? Ლანდენი საქმეა გასაკეთებელი. Თქვენ ხო არ გამოსულელი? Რა შეშრიგინო თაკითიგით? Э, ხო, მართალია, 1000 პრობლემა დაგროვდა ქვეყანაში. Ну, Кутайში პარლამენტი დაიტბორა. Წარმოგიდგენია? Მთელი თბილისი წყალშია. დღეს კიდე მიწისძვრა იყო. ოპოზიცია ქუჩაში გამოვიდა. Ух, მაგათი. მწნევები მაწუხებს 3 დღეა. წურბელებს უშვან კისერზე. წარმოგიდგენიათ რა ხდება ხალხო? Гвардиола გადადგა. Ვაიმე, ვაიმე, თავი დამეღალა, გაჭერდით. აღარ მინდა ცუდი ამბები. წავედი მე. Ზვირფასო მეგობრებო, ჩვენი პრეზიდენტი გაემგზავრა ოფიციალური ვიზიტით შვეიცარიაში მსოფლიო ეკონომიკურ სამიტზე. ახლა კი გადავდივართ საქართველოს ამბებზე. ჩვენმა ხელისუფლებამ გამოუცხადა ახალი ბრძოლა ქურდულ მენტალიტეტს და დააკავა თითქმის ყველა კატა. Кота, როგორც მოგეხსენებათ, არის ყველაზე ქურდული ცხოველი, რომელიც გაურბის ძაღლებს და დასდევს ვირთხებს. Მაგრამ თავარი ამბავი, რა თქმა უნდა, მაინც მიხეილ სააკაშვილის ვიზიტია, საიდანაც როგორც ყოველთვის კარგს უნდა ველოდოთ. Миланში მაგალითად საქართველოს პრეზიდენტი შეხვდება პოტენციურ ინვესტორებს ტექსტილის წარმოების დარგში, საქართველოსში ტექსტილის ფაბრიკების გახსნის კუთხით. Арищи საქართველოს პრეზიდენტი შეხვდება ფრანგ კიტრის მწარმოებლებს საქართველოსში კიტრის კულტურის დანერგვის მიზნით. Амис შემდეგ გადაღლილი პრეზიდენტი ჩაიკეტება სასტუმროს ნომერში და იფიქრებს საქართველოს მომავალზე.
შემდეგ ჩვენი პრეზიდენტი დაათვალიერებს საპორტო ქალაქების ნავსაყუდელებს ანაკლიის განვითარების მიზნით. ნახოთ. ნახეთ რეებით ერთობა ეს კაცი. ამის პოსტზე დარჩენა არც ერთი წუთით აღარ შეიძლება. მე აქ გაღლეტილი ვძივარ და სახში წყალი ჩამომდის. ეს კიდევ ძვირად ღირებულ რაღაცებს ყიდულობს. ხო, როგორმე უნდა გავანეიტრალოთ ეგა? ოი, მე მომიფიქრე, პარტია უგინოთ, ხელს შემოგვიბრუნებს და ხულიგნობისთვის დავაკავოთ. უყურე შენ ამას? შენ მართლა რაჭკვიანი ყოფილხარ. აი ეს ამბავი ჩავატაროთ და მერე მთელი საქართველო ჩვენი იქნება. აგერ დამიჯერეთ თუ არა. ფასო ლიბერალებო, კაც მოძულე ძმებო, და როგორც ქართველი ხალხი ამბობს, უბრალოდ ნამუს გარეცხილებო. უნამუსოებო, ჩვენი ლიბერალური ფასეულობები საფრთხეშია. ნუ რეფორმებს დაერხათ, თანაც მაგრად. მოკლედ, პრეზიდენტი უნდა შევცვალოთ, სხვა გზა აღარ დაგჩენია. მართლა რა, თავისი ჰეტეროსექსუალიზმით ტვინი წაიღო მამა. სასრაფოთ უნდა მოვიშაროთ. კი, მაგრამ როგორ უნდა მოვიშაროთ? მოსახლეობას ვეზიზღებით. არ გვენდობიან. ხალხი როგორ გამოქვება? მეთოდი მარტივია. ნიშას ჩამოსვლისთანავე ტრაპთან დახვდებით და ეგრევე აბანოში წავიყვანთ, სადაც მას მექისეს ნაცვლად ჩვენი ერთ-ერთი აქტივისტი მტარვალი ჰასანა დახვდება. ხასანასთან ვიზიტის განსაჯაროების შემდეგ მისი რეიტინგი საერთოდ დაეცემა და მერე მას უმტკივნეულოდ მოვიშორებთ. და ამ ყველაფრის შემდეგ იბერია გამწყინდება მამა. ეს რა უბედურება? მერე რა რომ ჰეტეროსექსუალები ვართ? ჩვენ რა არა გვაქვს უფლება რომ სექსუალური მოთხოვნილებები ქალებთან დავიკმაყოფილოთ? ა? მამა დასხე ამ ნატურალებს, ქართველობას გვართმევენ. ქმენიერის სახელით, აი შენ გარყმნილო შენა, ქალი გიყვარს არა? მუინდომა ქალი, შენთვის იბრძოდა დიდი ჰასანა. მიაუ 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 Мяу, мяу. Мяу, мяу. Мяу, мяу. Мяу, мяу, мяу. Мяу, мяу. Гегма мартивия, мишка.
კატავარ, რომელმაც თავის დროზე მუბარაკს გადაურბინა მიაო. მე ერთ-ერთი მედალი თვითონ მიშამ მომცა. შევარნაძეს რომ გადაურბინე 2003 წელს მიაო. ახლა წესით სირიაში უნდა ვიყო და საადის წინ დავრბოდე, მაგრამ კატებს გვერდშიან და ამიტომაც იქოვარ სადაც შემი კატური ვალიმ კარნახობს მიაო. აი როცა მიშა ჩამოვა და ტრაპზე ფეხს დადგამს, მაშინვე გადაურბენ და დამთავრდება მაგის დიქტატურა. აი ხედავთ რა ხდება. ასე რომ გეშინოდეს მიშა. მოვდივართ. ყურადღება, თვითმფრინავის დაშვებამდე დარჩა 20 წუთი. ვიჩქაროთ ბიჭო, ვიჩქაროთ. Абара. დიდი მადლობა ზურა. შეხედე ამ ნაწილებს. რა მოუნდომებია თურმე? ჩემი გადაყედება. მაგრამ ვერ მოგართვით ვერაო. ჩაბო ზურა, ჩაბო. დრო უკვე. ალას, არასოდეს დაგივიწყებ ზურა. შედი თვალით ნახავ რაც მოუვა ამ ნაწილებს. ბიდი ზურა, ბიდი. ვაიმე, ეს რა ხდება? რატო არ იხსნება ეს პარაშუტი? ვაიმე ზურა, ზურა შედი.